დღეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს შევხვდით. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია პირდაპირ კომუნიკაცია სტუდენტებთან, რადგან სწორედ ისინი არიან ჩვენი ქვეყნის მომავალი. შეხვედრის ფარგლებში ჩვენ ვისაუბრეთ სასამართლო ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს საქმიანობის ძირითად მიმართულებებზე, სამომავლო გეგმებზე. ჩვენი მიზანია მოვიზიდოთ ნიჭიერი და მოტივირებული სტუდენტები, რომლებთაც გავუზიარებთ მათ ჩვენს ცოდნას და გამოცდილებას და ხელს შევუწყობთ მათ მომავალ საქმიანობაში. საინტერესო შეხვედრა გაიმართა ექსპერტიზის ეროვნული ბიუროსა და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებთან ერთად. შეხვედრაზე ექსპერტიზის ბიუროს თანამშრომლებმა მოგვაწოდეს ინფორმაცია ბიუროს სპეციფიკის მუშაობის შესახებ, იმ სტაჟირების თუ დასაქმების პროგრამის შესახებ, რომელიც ბიუროს აქვს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის. ვფიქრობ, რომ შეხვედრა საინტერესო იყო იმით, რომ ის იყო გამართა ინტერაქციულ რეჟიმში, საინტერესო კითხვები დაისვა აუდიტორიიდან და ამომწვრივი პასუხი მიიღეს ბიუროს თანამშრომლებიდან. ვფიქრობ, რომ ასეთი ტიპის შეხვედრები მომდევნო პერიოდშიც გაგრძელდება და უნივერსიტეტი და ბიურო ერთობლივად ითანამშრომლებენ სხვა პროექტებშიც. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები დღეს შევხვდით სასამართლო ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს დეპარტამენტის წარმომადგენლებს, რომლებმაც ისაუბრეს თავიანთი საქმიანობის შესახებ, გაგვიზიარეს როგორ ატარებენ ექსპერტიზას, რა სახის ექსპერტიზებს ატარებენ, ასევე გასცეს შეკითხვებზე პასუხი, რომელიც ასევე ძალიან საინტერესო და პრაქტიკული იყო. დღეს დამსწრე სტუდენტები ვფიქრობ ძალიან დავინტერესდით ამ საკითხით და შემდგომში შეიძლება დავფიქრდეთ კიდეც ამ ექსპერტიზის ბიუროში სტაჟირების პროგრამების თვალსაზრისით.